Კეთ რა უნდა რას გერჩის? სტაფილო და სტაფილო. გელ სტაფილო? ხომ რო ფუტფიტა. გელ არა ის სტაფილო რა ბოსნაურია, როგორც სასარგებლო და რამდე ვიტამინ შეიცავს. მაგრამ სულ ჩვენი ხორცი უნდა. ჩვენი ხორცი? ნუ გაშენეთ. წავიდეთ ახლა ვისადილოთ, ბევრი სტაფილო ვჭამოთ, უფრო ჯამთელებს ლიერები გავხდებით და გელი ვერაფერს დაგვაკლებს. მოიტანეთ, შემოკურცხვიდებო. რამდენი სტაბილოა, როგორ გარჯილხართ. რამდენი კი შრომიათ. ყველაფერი სამზარეულოში გაიტანეთ. მე კი ცოტას დავისვენებ. დილიდან ფეხზე ვარ.
ამბავია. უფ, როგორ შემაშილეთ. ვეღარ გაიგეთ? აღარ ვარ თქვენი ხმის. თქვენს ასაკში რა ბაჭია ვიყავი. აკვინდოდა შენი შეშინება. კოპატიერა. არა უშავს, ჩემო ლამაზე, ახლავე გემრიელ სადის მოგართეთ. პირველი ბოსტნეული სუფი იქნება. მერე კი სტაფილოს მწვადი. სადილამდე კი სტაფილოს წვენი უნდა მიირთვათ. ორგანიზმში ავიტამინად გარდაიქმნება, რომელიც ძალზე სტაფილულად ჯამთობს. იცავს ორგანიზმს გადანაწილებს. დამცივით ხო? არა უშავს, იხალისებ. მე წავალ, ბოსტნეულს დავახარისხებ. Батоно. Тоже мне батоно. Слепые кролики. ჯერეთ რა უნდა მოგვატყოს? სუფრესთან მოეპატიჟე. არ შემოგძანდა, ეგ მხოლოდ ქათმის ხორცს მიეთნევს. ო, ქათმის დიეტაზეა? მგონი რაღაც მოიტანა.
ახლა ჩემთვის ასე ინო ამინდია უკვე მე არავის ადმაშინია ვითამაშებ გელთან ერთად როცა მინდა რადგან შევიძალაც სტაფილოშია Just 'cause only there's a plenty bar. Oh, I'm a man.